საერთოდ რაიონში ახალგაზრდები არ არიან ჩართულები არაფორმალურ განათლებაში ისე აქტიურად, როგორც საჭირო არის. არაფორმალურ განათლება ახალგაზრდის ჩამოყალიბებას უწყობს ხელს და წარმატებული იქნება ის მომავალში, ვიდრე ახლა არის და რაც უფრო მეტი არაფორმალური განათლების მაგალითები იქნება და მეტი ტრენინგი და სემინარი ჩატარდება ჩვენს რაიონში, მეტი უფრო მისაღები არის და საგაეჯველი ახალგაზრდა იქნება უფრო განვითარებული და ეს არის სრულიად საქართველოსთვის სასარგებლო. კარგი იქნებოდა, რომ საქართველოში ყოფილიყო არაფორმალურ განათლებასთან ისეთი სერიოზული მიდგომა, როგორც მაგალითად არის ევროპის ქვეყნებში, სადაც თუნდაც ტრენინგზე მიღებული სერტიფიკატი, ანუ უკვე რაღაც საბუთია და გეხმარება. ანუ დღესდღეობით ეს წარმოება ბევრი ტრენინგები და არის ძალიან კარგი, მაგრამ ახალგაზრდების ჩართულობა არის ძალიან მცირე და ძალიან ცოტა. რაც ცუდია, იმიტომ რომ პირველ რიგში ტრენინგები და არაფორმალური განათლება და სემინარები ახალგაზრდას ხელს უწყობს იმაში, რომ გაიცნოს, ანუ გაიცნოს უფრო მეტი ახალგაზრდობა. ზეროს საკუთარი აზრი და საკუთარი აზრის გამომჟღავნების საშუალება ეცემა. ანუ აგრეთვე უფრო მეტად გახსნის და კომუნიკაციის და ძალიან ბევრს გვასწავლის ასე ტრენინგები, ანუ ისეთ თემებზე, რომელიც სკოლაში არის სწავლება და რამე კონკრეტულ საგანში შეიძლება ვერც გავიგოთ თუ ანუ აი ამ ტრენინგების ტრენინგებით არ მივიღოთ. რომლებიც მართება ასეთი კონფერენციების. კი. ეხმარება. კი. რა თქმა უნდა ეხმარებათ უფრო ბევრი ინფორმაცია შეგვენ ამ ყველაფერზე. განათლებული ადამიანები ხდებიან. მეტი შანსი მიეცეს ახალგაზრდა თაობას, რომ იყვნენ უფრო ჩართული ადამიანები, უფრო გაიცნონ ამ სამყაროს საერთოდ.